იმერეთის რეგიონში შრომის უსაფრთხოების კანონთან დაკავშირებით საინფორმაციო შეხვედრა მოეწყო. Შორაპანი არგვეთას ჩხაროსნული ავტომაგისტრალის მონაკვეთის მშენებლობა იაპონიის ფინანსური მხარდაჭერით განხორციელდება. Ორნატის ახსაზრდელებს ახალი სასწავლო სეზონის პირველი დღეები აქვთ, როგორ დახვდა ბაღის ადმინისტრაცია პატარებს. საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრის მოადგილემ თამილა ბარკალაიამ და შრომის პირობების ინსპექტირების დეპარტამენტის უფროსმა ბექა ფერაძემ იმერეთის რეგიონში შრომის უსაფრთხოების კანონთან დაკავშირებით საინფორმაციო შეხვედრა გამართეს. შეხვედრის მიზანს შრომის უსაფრთხოების კანონში შესულ ცვლილებებთან დაკავშირებით ცნობიერების ამაღლება წარმოადგენდა. შეხვედრაზე განხილული იყო ისეთი მნიშვნელოვანი საკითხები, როგორიცაა შრომის უსაფრთხოების სფეროში ბოლო პერიოდში განხორციელებული რეფორმები და კანონით გათვალისწინებული დამსაქმებელთა და დასაქმებულთა ვალდებულებები. Აღსანიშნავია, რომ 2019 წლის 1 სექტემბრიდან შრომის უსაფრთხოების შესახებ კანონი გავრცელდება ეკონომიკური საქმიანობის ყველა სფეროზე, რომელზეც პარლამენტში მუშაობა უკვე დაწყებულია. შეხვედრას 12-ვე მუნიციპალიტეტის ადგილობრივი ხელისუფლების, რეგიონის ბიზნეს სექტორისა და სოციალური პარტნიორების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. საინფორმაციო შეხვედრის ორგანიზება ქუთაისის მერიისა და იმერეთის სახელმწიფო რწმუნებულის აპარატის აქტიური ჩართულობით განხორციელდა. მსგავსი საინფორმაციო შეხვედრების ჩატარება სხვა რეგიონებშიცაა დაგეგმილი. Შორაპანი არგვეთას ჩქაროსნული ავტომაგისტრალის მონაკვეთის მშენებლობა იაპონიის ფინანსური მხარდაჭერით დაფინანსდება. საქართველოს ფინანსთა სამინისტროს ინფორმაციით, დღეს საქართველოს იაპონიის საგარეო საქმეთა მინისტრის ტარო კონოს ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში ფინანსთა მინისტრმა ივანე მაჭავარიანმა და იაპონიის საერთაშორისო თანამშრომლობის სააგენტოს ვიცე-პრეზიდენტმა ნორიკო სუზუკიმ ხელი მოაწერეს აღმოსავლეთ-დასავლეთის ჩქაროსნული ავტომაგისტრალის გაუმჯობესების პროექტის სასესხო შეთანხმებას. ამიზნით იაპონიის მთავრობა საქართველოს გამოუყოფს შეღავათიან სესხს 343 მილიონი ამერიკული დოლარის ოდენობით. Ფინანსთა სამინისტროს ცნობით, პროექტი აღმოსავლეთ-დასავლეთის ჩქაროსნული ავტომაგისტრალის ერთ-ერთი რთული მონაკვეთის საავტომობილო გზის მშენებლობას ითვალისწინებს. უწყების ინფორმაციით ხაზგასასმელია, რომ აღნიშნული პროექტისთვის გამოყენებული იქნება იაპონური ტექნოლოგიები. პროექტის დასრულება იგეგმება 2023 წლის პირველ კვარტალში. Პროექტ საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს საავტომობილო გზების დეპარტამენტის მეშვეობით განახორციელებს. Როგორც ფინანსთა სამინისტროში აცხადებენ, იაპონიის მთავრობა იაპონიის საერთაშორისო თანამშრომლობის სააგენტოს სასესხო ინსტრუმენტების საშუალებით საქართველოს მხარდაჭერას უწევს ისეთი პრიორიტეტული მიმართულებების კუთხით, როგორიცაა ენერგეტიკა, გარემოს დაცვა, ჯანდაცვა, სოფლის მეურნეობა, საინფორმაციო ტექნოლოგიები, საგანმანათლებლო და ტურიზმის სექტორი. Უწყების ცნობით, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ინფრასტრუქტურის სექტორში იაპონიის მთავრობის მიერ განხორციელებული და სამომავლო დაგეგმილი პროექტები, რომლებიც ხელს უწყობს ქვეყნის კონკურენტუნარიანობისა და სატრანზიტო პოტენციალის ზრდას. განახლებულ გარემოში იზეიმეს ახალი სასწავლო წლის დაწყება დღეს ბაგაბაღ ორნატის აღსაზრდელებმა. ორნატის ადმინისტრაციის ძალისხმევით ბაღის ეზოში მოეწყო ახალი სკვერი, რომელიც საბავშვო გასართობი ინვენტარით აღიჭურვა. პატარა აღსაზრდელებს უკვე დღეიდან საშუალება ექნებათ აღმზრდელობითი შემეცნებითი გასართობი პროგრამა ბაღის ეზოში კეთილმოწყობილ გარემოში გაიარონ. ბაგაბაღი ორნატი ახალ სასწავლო წელს ორი ჯგუფით და 40 მოსწავლით შეხვდა. მაშინ, როდესაც პატარების ჯგუფი ჯერ კიდევ ვერ შეელია ახალ საბავშვო გასართობ საქანელებსა და კარუსელებზე თამაშს, უფროსი ჯგუფის აღსაზრდელებმა სახელდახელო ღონისძიება გამართეს. მასწავლებლებთან, თანატოლებსა და მშობლებთან თავი გამოიჩინეს, ერთმანეთს ახალი სასწავლო წელი მიულოცეს და მხიარული განწყობით შეუდგნენ სწავლა აღზრდის პროცესს. დღეს დავიწყეთ სასწავლო წელი განახლებული პროგრამით.
Dravits imedia esasastvalo წელი იქნება წარმატებული ჩვენი ბავშვებისთვის, ჩვენი კოლექტივისთვის და მინდა რომ ამ ჩვენ კოლექტივს ხარული ბედნიერება მოუტანოს ამ წელმა. გავნახეთ ეზო. Dravits ყველანაირად ვეცადეთ რომ ძალიან კარგი გარემო შექმნილიყო. მიხარია დაიწყო სასწავლო წელი, ახალი წელი. პატარა ჯგუფიდან გადავედით დიდ ჯგუფში. გვიხარია, გვიხარია ასევე გაკეთდა ახალი სკვერი ბავში. მასწავლებლები მოგწონს ძალიან, გვიხარია ამასთან ურთიერთობა და ყველა ბავშვს უსურვებთ წარმატებულ წელიწადს. ძალიან მოხარული ვარ, რომ ბავშვს ასეთი სიახლე შეემატა და ასეთი მშვენიერი ეზო, სადაც ბავშვები შეძლებენ გართობას. და ასევე მასწავლებლებთან ერთად კიდევ ახალ თამაშებს შეისწავლიან. უკვე ერთი წელია რაც ამ ბაღში დამყავს ბავშვი და ძალიან კმაყოფილი ვარ. ზოგადად პედაგოგები არიან ძალიან მოსიყვარულე და ბავშვებს ძალიან უხარია აქ მოსვლა. მინდა ყველა ბავშვს მიულოცო ახალი სასწავლო ბაღის, სასწავლო წელის დაწყებას და წარმატებები უსურვო ყველას. პირველი ოქტომბრიდან ავტოსატრანსპორტო საშუალებების პერიოდული ტექნიკური ინსპექტირების მესამე ფაზა ამოქმედდება. როგორც ინტერპრეს ნიუს ეკონომიკის სამინისტრო დანაცნობეს, ინსპექტირება სავალდებულო იქნება ყველა ავტომობილისთვის, რომლის ძრავის მოცულობა 3 კუბური სანტიმეტრი ან მეტია. ავტომობილი მოწმდება შემდეგ პარამეტრებზე: გამონაბოლქვი, სამუხრუჭე სისტემა, საჭის მექანიზმი, სავალი ნაწილები, საბურავები, ხილვადობა, ფარები, შუქამრეკლები და ელექტრომოწყობილობა. ტექნიკური ინსპექტირება ის გავლა შესაძლებელია საქართველოს მასშტაბით განთავსებულ ინსპექტირების ცენტრებში. ავტოსატრანსპორტო საშუალებები პერიოდული ტექნიკურ ინსპექტირებას დაექვემდებარებიან მათი კატეგორიისა და რეგისტრაციის თარიღის მიხედვით. აღნიშნული ვადის გასვლის შემდეგ მათ მიმართ გამოყენებული იქნება საჯარიმო სანქციები.